კორონავირუსის არცერთი ახალი შემთხვევა ბოლო 24 საათში და 20 გამოჯანმრთელებული. Ამ პოზიტიური სტატისტიკის გათვალისწინებით ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 869-ით შეადგენს. Каранტინის რეჟიმში 2710 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 267 პირი რჩება. Ქვეყანაში COVID-19-ით 14 ადამიანია გარდაცვლილი. დღევანდელი მონაცემებით გუშინ იყო 869 ახალი შემთხვევა არ გვყავს. Да, კვლავ გრჩება 869 დადასტურებული შემთხვევა ქვეყანაში. Გუშინ ახალი შემთხვევით პაციენტი რა თქმა უნდა ვერ შემოვიდოდა, იმიტომ რომ ქვეყანაში არ იყო ახალი შემთხვევა. Გამოჯანმრთელებულების რაოდენობა 20-დან 10 ჩვენი ცენტრის იყო და 10-ვემ დატოვა გუშინვე ჩვენი ცენტრი და ამ ეტაპზე 31 დადასტურებული პაციენტი მკურნალობს ჩვენთან. 8 მილიონს გადააჭარბა მსოფლიოში COVID-19 დაინფიცირებულთა რაოდენობა. Გამოჯანმრთელებულია 4.200.000-ზე მეტი ადამიანი. ვირუსს მსოფლიოში 429.051 ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა. დაინფიცირებულთა რაოდენობის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს, სადაც COVID-19 2.182.950 ადამიანს დაუდასტურდა. მეორე ადგილზეა ბრაზილია 899.500-ზე მეტი ინფიცირებულით. მესამე პოზიციაზე კი რუსეთია 527.210 შემთხვევით. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით პირველ ათეულში შედიან ინდოეთი, გაერთიანებული სამეფო, ესპანეთი, იტალია, პერუ, ირანი და გერმანია. Შემთხვევები იმატებს ჩინეთში, კორეაში. 24 დღიანი ინტერვალის შემდეგ ახალ ზელანდიაში კორონავირუსის შემთხვევა ისევ დაფიქსირდა.